და ერთდროულად ვარ ორმაგ ლაივში. Facebook გვერდზე, თავარი არხის და თავარი არხის სატელევიზიო ეთერში. მოკლედ. ჩემი ისტორია ასეთია. Ერთ დღეს ეს ხდება წლების წინ, ძალიან ბევრი წლის წინ, არ დავაკონკრეტებ ადგილს, არც დროს შეგნებულად, მაგრამ ბევრად უფრო პატარა ვიყავი, პირდიტველი ჭაბუკი ფაქტობრივად. შევდივარ, ეს შემიძლია ვთქვა, წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაში. არ ვაკონკრეტებ კონკრეტულად სად. პირველად ვარ ამ ტაძარში და მეტყობა კიდევაც, ალბათ რომ უცხოდ გრძნობ თავს. და ისე ლაივში ვართ, ვეცნობი სიტუაციას და ცოტა ხანში ჩემთან მოდის მღვდელი, რომელმაც შეამჩნია ალბათ რომ უცხო ვიყავი და მეუბნება: მოდი მე დაგათვალიერებინებ ტაძარსო. Ну მე რა თქმა უნდა დავეთანხმე, გამიხარდა კიდევაც, დიდი მადლობა მეთქი და დაიწყო მოყოლა, აი აქ ეს გამოსახულება, აი აქ ეს არის გამოსახული, აქ ეს ასე შემდეგ და ნელდელა ესე მიუყვებით კედლებს. ცოტა ხანში, სრულიად მოულოდნელად, გრძნობ რომ წინ რაღაც შემეხო. Ну, რა თქმა უნდა, რეაქცია ისეთი მოულოდნელი მქონდა და დავიხედე რომ რა მოხდა. ვიფიქრე რომ რაღაცას დავეჯახე, მაგრამ აღმოაჩინე რომ ირგვლივ არაფერი არისო. შესაბამისად, მივხვდი რომ ეს მღვდელი იყო. მაგრამ ჩავთვალე რა თქმა უნდა რომ ალბათ ამდენი ხელის ქნევაში და რაღაცების ახსნაში უბრალოდ ხელი მოუხდა უადგილო ადგილას მეთქი. გავაგრძელეთ, ნუ რა უნდა მეთქვა, თან ხალხში ვართ და არც მიფიქრია განსაკუთრებული არაფერი. გავაგრძელეთ ეს ექსკურსია ერთგვარი და ისევ მათვალიერებინებს მიყვება, აი აქ ესეა, ესეა, ესეა. ცოტა ხანიც კიდე რომ გავიდა, ნუ უკვე ვიგრძენი, ძალიან აშკარა შეხება. აი ვიოლინოსავით ჩამისვა ხელი, აი ესე. ეს უკვე აშკარად შეგნებულად გაკეთებული ჩასმა იყო, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ ძალიან უცნაურ მდგომარეობაში აღმოჩნდი, ნუ ტაძარში ვარ, წარმოიდგინეთ, ხალხში და უცებ აღმოვაჩინე, რომ მღვდელი წინ მისვამს ხელს. ამასობაში მივედით საკურთხეველთან, ვფიქრობ, რომ მორჩება როდისღაც, ხო ეს ყველაფერი და წავალ ახლა თავის გაჭირვები ამ მღვდელს, არ ვაპირებ იქ რაღაცა სკანდალის ატეხვას, არც იმას, ახლა ვისაც ბევრი რეაქცია ექნებოდა, რომ გაუტეხავდი თავს, ცხოვრებაში არ მიცემია არავინ, ახლა მითუმეტეს მღვდელს არ ვცემდი ეკლესიაში. მოკლედ, მივედით საკურთხეველამდე და ამ დროს მეუბნება: წამოდიო ახლა საკურთხეველში შევიდეთო. იქ ისეთ რაღაცებს გაჩვენებ, რასაც ვერასდროს ვერ ნახავ, იმიტომ რომ ნუ საკურთხეველში ვინ შემიშვებდა ისე. მე ისევ ძალიან უხერხულად რაღაც უცნაურ სიტუაციაში გრძნობ თავს, ნუ წესით ამ მომენტში უნდა მეთქვა რომ კარგად იყავით მეთქი, მაგრამ ნუ რაღაცნაირად მაინც ვიფიქრე, ნუ რა უნდა ქნას ამის თანამეთქი, ბარემ მაჩვენოს ეს საკურთხეველიც და მერე წავალ მეთქი რა. და თან სიმართლე გითხრათ, მაინტერესებდა იმ საკურთხეველში რა ხდებოდა, იმიტომ რომ მართლა სხვა დროს ვერანაირად ვერ მოხვდებოდი. შევედით საკურთხეველში და საკურთხეველში განსხვავება ტაძრისგან ის არის, რომ იქ სრულიად მარტო დავრჩით მე და მღვდელი. ისევ აგრძელებს ამ თავის რაღაც მოყოლას. Ну, ай, მეც არ ვიმჩნევ, რომ ხო იცით, როგორც ხდება ეს სიტუაციებში, რომ თითქოს არაფერი არ ხდება, არ იმჩნევ, რომ დასრულდეს თვითონ ეს ვითარება და ისიც თვითონ აშკარად არაფერს არ აკეთებს და თვითონ ყველაფერი შემთხვევით ხდება. მათვალიერებინებს ამას ყველაფერს, მათვალიერებინებს და რაღაც ეტაპზე მეუბნება ასეთ რამეს, რომ ატყობს, რომ დაძაბული ვარ რაღაცა და მიდი, ნუ გერიდება, ესე შეეხეო, მოუსვი რა ხელი ამ ფრესკებსო, ნახატებსო, ნახო იგრძენი, რომ გური ტექსტურაო და ნუ მეც დავემორჩილე, მოვუსვი ხელი და ამ დროს თვითონ ისეთი მომისვა. ამას მოსმა აღარ ქვია, ჩაურბილა ჯოისტიკივით დაიჭირა ჩემი ერთი ადგილი. სიტუაცია უკვე ისეთი იყო, რომ ნამდვილად ვეღარ მოვიტყუებდით ვერც ერთი თავს, რომ ვითომ რაღაცა შემთხვევით ხდება. და მე უკვე ვუთხარი ავკარი ხელი, ნუ ავკარი კი არა, ძლივს მოვაკლეჭინე ხელი, იმიტომ რომ ფაქტობრივად წარმოიდგინეთ, მივხვდი, რომ უკვე იწყებოდა სექსი მღვდელთან პირდაპირ ტაძრის საკურთხეველში, რაც ნამდვილად არ შედიოდა ჩემ გეგმებში, იმიტომ რომ ეკლესიაში მე იქ სულ სხვა განწყობით და სულ სხვა მიზნით მივედი. Ну, იმ მღვდლისთვის ალბათ ეს ჩვეულებრივი ამბავი იყო, მაგრამ მე ამ იდეამ დიდად არ მომხიბლა და ვეუბნები უკვე ამ მომენტში, რომ მადლობა მეთქი, საკმარისია, უნდა წავიდეთ, ხო? უცებ მეუბნება ასეთ რამეს, რომ არა, მოდი სამრეკლოზე უნდა აგიყვანო. Ну, ეს ეთყობა უკვე სიმბოლურად მითხრა, სამრეკლო ალბათ ნამდვილი სამრეკლო ციგულის ხმა და თან თავის სამრეკლო.
მეუთხარი არ მინდა თქვენ სამრეკლოზე ასვლა ბეთქი. Არაო და აი ეს მახსოვს, აქ მითხრა ძალიან ისე ირონიულად ჩაიცინა და მეუბნება რომ რა იყო ის შეგეშინა ჩეულებრივი სამრეკლოო. მეუთხარი არ მინდა მეთქი თქვენ სამრეკლოზე ასვლა, დიდი მადლობა. და წავედი მეთქი. ამ დროს ისე ვისე მითხრა რომ კარგი, კარგი, ხო, არ გინდა და ნუ გინდაო. Да, ну ай дидат ახლა არც უცდია კიდე რომ დავჩენიყავი სიმართლე გითხრათ და გამომიშვა, გამომიყვანა საკურთხეველი და ცოტა ხანში მიხვდებით ასე ადვილად რატომ დამემშვიდობა. Რომ გამოვედი საკურთხევლიდან, ესეც მახსოვს, დამემშვიდობა ესე თვალის ჩაგვრით, კარგად იყავიო. Ну, წამოვედი და ახლა ხო მიხვდით ან ესეთი სიტუაცია, რომ ეს ბრელი ამას პირველად არიზამდა და აშკარად ტაძარში ვინც ხშირად არის, კარგად ეცოდინებოდათ, რომ ამას ხშირად აკეთებდა, ახლა მე რო პირველი არ ვიქნებოდი აშკარა. Და ამიტომ აი ისე უხერხულად გძნობდი თავს, რომ არ მინდოდა იქ ვინმეს შეემჩნია, რომ თითქოს რამე მოხდა იმ საკურთხეველში და აი ძალიან ესე გამოვდივარ ვითომ ჩვეულებრივად ისე არაფერი არ მომხდა რა განსაკუთრებული, ვითომ ისე ტაძარში დავდივარ და ესე ნელ-ნელა მივდივარ კარისკენ, რომ რაღაცნაირად გავიდე ამ ტაძრიდან. Миведи карамде, როგორც იქნა ბოლოს და მაინც უკვე რომ უნდა გავსულიყავი, გამოვიხედე საკურთხევლისგან და რას ვხედავ? Იმ ღდელს უკვე შემდეგი ბიჭი ყავს, აყვანილი და გადის ზუსტად იგივე გზას, რომელიც გამატარა მე და მიყავს ნელ-ნელა ეს ბიჭი საკურთხევლისგან. Ხო მიხვდით, ესე იგი, მე თუ ნახევარ საათში ორის მომსწრე გავხდი, ანუ მე და კიდე ის ბიჭი, წარმოიდგინეთ წლების განმავლობაში ამ ღდელს რამდენი ბიჭი ყავს ესე შეყვანილი საკურთხეველში და რამდენი ყავს ბოლომდე სამრეკლოზე აყვანილი პირდაპირი და განატანითი მნიშვნელობით. Ну, იმ ბიჭის შემთხვევაში რა მოხდა მე არ ვიცი, იმიტომ რომ გამოვედი იმ ტაძრიდან და იქ აღარასდროს აღარ დავბრუნებულვარ. ბუნებრივია, იმ ტაძარში მე მას შემდეგ არ ყოფილვარ. აი ეს არის ჩემი ისტორია, რომელიც გადაფხდა წმინდა გიორგის ერთ-ერთ ტაძარში, ერთ-ერთ დროს, ერთ-ერთ ღდელთან ერთად. Тиша лайвс.